მოღლუბას, საგარეოს საქმეთა სამინისტროს და ხელისუფლებას ამ მოლაპარაკებების პროცესში, იმიტომ რომ რამდენჯერაც ეს მოლაპარაკებები გაიმართა და ყველაფერი დაიწყო სალომე ზურაბიშვილის აი იმ ავადსახსენებელი ვიზიტის შემდეგ, იმდენჯერ დათმობაზე მოუწია წასვლა ქართულ მხარეს. ამიტომაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ აუცილებელი არის ამ პროცესში შევიტანოთ საჯაროობა, გამჭვირვალობა და ზალკალიანმა უნდა გააკეთოს არა მიკიბულ-მოკიბული, არამედ ძალიან კონკრეტული განმარტება, რა კარტოგრაფიულ დეტალებზე არის საუბარი.